ეპისკოპოს სტეფანე ვასილ კარბელაშვილის პირად არქივში დაცული 33-მეთხმიანი საგალობლები. 33-მეთხმიანი გალობის შესახებ არაერთი ინფორმაცია მოგვეპოვება წერილობითი სახით. თუმცა ჩვენამდე მოღწეულ საგალობელთა სანოტო ჩანაწერებში 33-მეთხმიან საგალობელთან იმუშები არც თუ ისე ბევრია. სწორედ ამიტომ თითოეული მათგანი განსაკუთრებულ ყურადღებას და შესწავლას იმსახურებს. მათ შორის ეპისკოპოს სტეფანე ვასილ კარბელაშვილის პირად არქივში დაცული 33-მეთხმიან საგალობელთა ნიმუშებიც, რომლებიც კორნელი კეკელეძის სახელობის ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ინახება. კარბელაშვილთა ოჯახის ღვაწლი ქართული მუსიკის გადარჩენის საქმეში მეტად დიდია. მათ სახელს უკავშირდება აღმოსავლეთ საქართველოს სამგალობლო ტრადიციის შენარჩუნება. მკვლევარ სიმონ ჯანგულაშვილის მიერ ეპისკოპოს სტეფანე კარბელაშვილის პირად არქივში 33-მეთხმიანი საგალობლების აღმოჩენის და შესწავლის ფაქტი ფრიად საყურადღებოა. არქივში ინახება 4, 5, 6, 7 და 11-მეთხმიანი კვერექსის ნიმუშები, 5-მეთხმიანი დიფტიქის მრავალჟამიერი, 8-მეთხმიანი მოვედით თაყვანისცემით ფრაგმენტი, 2 მცირე ფრაგმენტი 5-მეთხმიანი რომელი ქერუბიმთაზე და მცირე ფრაგმენტი 5-მეთხმიანი შენგიგალობდიცა. მიუხედავად იმისა, რომ ამ საგალობლებზე მკვლევარმა სვიმონ ჯანგულაშვილმა ჩაატარა საინტერესო დაკვირვებები, აღნიშნული ნიმუშები კვლავ იძლევა დასკვნებისა და ანალიზის შესაძლებლობას. როგორც ცნობილია, ქართული საეკლესიო გალობა ეროვნულ მუსიკალურ აზროვნებას ემყარება და მისი ერთ-ერთი ძირითადი მუსიკალური თავისებურება მრავალხმიანობაა, კერძოდ კი სამხმიანობა. სამხმიანობა ქართულ საეკლესიო გალობაში ყოვლადწმიდა სამების სიმბოლოს წარმოადგენს და არც ერთი საგალობელი არ ექმნებოდა სამხმოვანების გარეშე. თუმცა 33-მეთხმიანი საგალობლების არსებობის შესახებ არაერთი წერილობითი წყარო მოგვეპოვება. მაგალითად, ივანე ბატონიშვილთან გვხვდება ცნობა 6-მეთხმიან გალობაზე. გალობელნი უნდა იყვნენ 6-ნი და შეაწყონეს სახეთ, რომელთაც უწოდებთ თქმად მაღალი ბანი, ანუ მოძახილი და ზილი, ბანი დაბალი ბანი, ანუ შემდეგი და თრინი. და ეს 6 შეთანხმებული ხმა მაშინ უფრო რო იხმარების, ოდესაც ითქმის დიდება მაღალიანი დღესასწაულებში გალობით და მსგავსნი ამისნი. ხოლო სხვათა გალობათა შინ ხმა არს მთქმელი, მაღალი ბანი, ანუ მომძახნელი და ბანი, ანუ მობანე. 6-მეთხმიანი გალობის შესახებ საუბრობს დავით მაჩაბელიც. ქართულსა გალობასა შეადგენენ 6-ნი ძალნი, ანუ ხმანი. თქმა, მაღალი ბანი, ანუ მოძახილი, ბანი, დრინი, ზილი და კრინი. თუმცა იქვე აღნიშნავს, რომ დღეს ყოველსა საქართველოში გალობენ სამს ხმად: თქმად, მოძახილად და ბანად, რადგან აღარ არიან სრულნი მგალობელი და სამთა უკანასკნელთა ხმათა ძნელია შეწყო. 33-მეთხმიან საგალობელთა შესახებ ცნობას ხვდებით ასევე აკაკი წერეთელთან და ეპისკოპოს ალექსანდრე ოქროპირიძესთან. ივანე ჯავახიშვილი 33 ხმით საგალობელთა შესრულებასთან დაკავშირებით ვარაუდობს, რომ თუ უფრო ადრე არა, მე-16 საუკუნიდან მაინც უნდა არსებულიყო ეს ტრადიცია. მე-19 საუკუნის დასაწყისიდან რუსეთის მიერ ანექსირებულ საქართველოში გარკვეული პერიოდის განმავლობაში ეკლესიებში ქართულ ენაზე მსახურება აიკრძალა. მართალია, გარკვეული დროის შემდეგ აღდგა ქართული მსახურება, მაგრამ რუსული გალობის მიმდევრები ქართველთა შორისაც აღმოჩნდნენ. გაჩნდა სრულიად ახალი მოთხოვნები, რასაც, როგორც ქართულ პერიოდიკაში დაბეჭდილი სტატიებიდან ჩანს, ქართული ტრადიციული სამხმიანი გალობა ვეღარ აკმაყოფილებდა. ყველა თანხმდებოდა იმაზე, რომ აუცილებელი იყო ქართული ტრადიციული სამხმიანი გალობის ჩაწერა და შენარჩუნება, თუმცა საზოგადოების ნაწილს ასევე აუცილებლობად მიაჩნდა საგალობელთა ევროპულ ყაიდაზე გაწყობაც. ამ ტენდენციას ეპისკოპოსი სტეფანე კრიტიკულად უდგებოდა. ერთ-ერთ წერილში ის აღნიშნავს: ისევე სჯობია, რომ ჯერ სამხმაზედ გავრცელდეს მკვიდრად არამარტო წირვის წესი, არამედ მთელი 8 ხმა ტროპარ დოგმატიკები და ზლისპირები. შევასწავლოთ, შევაყვაროთ ჩვენ შვილებს ძალა და მნიშვნელობა გალობისა. მიეცეთ საჭმელი მასალა, რომ ყველას აღედგინოთ იმათ ქართული გალობა წინანდებურად 10, 9, 8 და 6 ხმაზედ. როგორც უკვე ვიცით, 6-მეთხმიანი გალობის არსებობის დამადასტურებელი წერილობითი წყაროები არსებობს. ხოლო რის საფუძველზე საუბრობს ეპისკოპოსი სტეფანე კარბელაშვილი 10, 9 და 8-მეთხმიანი გალობის ტრადიციის შესახებ, ჩვენთვის უცნობია.
თუკი ეპისკოპოსი სტეფანე ევროპულ ჰარმონიზაციაზე საგალობელთა გამრავალხმიანებას კრიტიკულად უდგებოდა, ჩნდება კითხვა, ხომ არ არის მის პირად არქივში დაცული საგალობლები ტრადიციული სამზე მეთხმიანი გალობის ნიმუშები. ამის გასარკვევად მხოლოდ საგალობელთა ნიმუშების შედარება არ არის საკმარისი. აუცილებელია სამზე მეთხმიანი გალობის შესახებ ჩვენამდე მოღწეული ცნობების შედარება სანოტო ნიმუშებთან და შესაბამისობის დადგენა. სამზე მეთხმიან საგალობლებში ძირითად სამ ხმას თქმელი, მოძახილი და ბანი ეწოდება, ხოლო დამატებულ ხმებს ნართაული ხმები. ნართაული ხმები ტრადიციული სამხმიანი სტრუქტურის დამატებას წარმოადგენს. მათ შესახებ თავის ერთ-ერთ ნაშრომში მკვლევარი დავით ჩუღლიაშვილი აღნიშნავს: ნართაულ ხმათა ფუნქცია ძირითადი ხმების ფონა ჟღერაში, ტემბრულ გამდიდრებაში და ამავე დროს ხმოვანი სივრცის სრულად მოცვაში მდგომარეობს. კვლევარი სიმონ ჯანგულაშვილი სტეფანე კარბელაშვილის პირად არქივში დაცულ საგალობელთა ანალიზის დროს ამბობს, რომ ნართაული ხმა გამოიყენება არა როგორც ბუნებრივი მოძახილი და ბანი, არამედ როგორც დამატებული ნაწილი ტრადიციული სამხმიანი სტრუქტურისა, რეგისტრული, ტემბრალური და ჰარმონიული ფერადონების შემომტანი უკვე დასრულებულ და გააზრებულ სამხმოვანებაში. კვლევარი სიმონ ჯანგულაშვილი სადისერტაციო ნაშრომში აღნიშნავს: დასაშვებია, რომ კარბელაშვილისეულ სამზე მეთხმიან ჰიმნთა მუსიკალური ქსოვილის გარკვეულ კომპონენტებში თავად მისი საკომპოზიციო ინიციატივაც იყოს გამოვლენილი. მაგრამ ერთი რამ უდავოა, დიდი მგალობლის ჩანაწერები უდიდეს ნდობას და მეცნიერულ ინტერესს იმსახურებენ. მით უმეტეს, რომ ქორიძე კარბელაშვილისეული სამზე მეთხმიანობა გარკვეულწილად თანხვდება მე-19 საუკუნის ავტორთა მიერ აღწერილ სამზე მეთხმიანობის ტიპს. საგულისხმოა აგრეთვე ისიც, რომ ქორიძისა და კარბელაშვილის ამ საგალობლებში ნართაული ხმები ხმის წარმოქმნის იდენტური ხერხებით, ხმათასვლის და ხმათ შეწყობის მსგავსი მეთოდით არის წარმოებული. ფიქრობთ, ეს ყოველივე გვაძლევს უფლებას, რომ ქორიძისეული და კარბელაშვილისეული სამზე მეთხმიანობა ამ ტრადიციის ბოლო ნიმუშებად ჩავთვალოთ. თუ როგორი იყო ნართაული ხმები ტრადიციულ ქართულ საეკლესიო გალობაში, ამის შესახებ დავით მაჩაბელთან გვხვდება ცნობა, სადაც ვკითხულობთ: დვრინი გრგვინავს და ახვევს ერთად სამთავე, ზილით ქმას და მაღალ ბაზს შუა საშუალს წმიდასა ხმად მისდევს ადგილ ადგილ თქმელს, ხოლო კრინი ხმას აწევ დაწევისა და განგდების და განკიდურების დროს ძალიან წმიდას ხმად შეეწმახნის მთელს გალობას ხანსა და ხანზედ იქ, სადაც ახუს ალაგის მას შეწმახუნისა. ნართაული ხმების თავისებურებების შესახებ საუბრობს აკაკი წერეთელიც გაზეთ დროებაში გამოქვეყნებულ წერილში. საზოგადოდ მთქმელი იწყებს: მაღალი ბანი მოსძახებს, კრინი აბამს, ბანი მხარს აძლევს, დვრინი აგვირგვინებს, ძილი ატკბობს. ამათ ყველას თავთავის დრო აქვს და შიგა და შიგ შეერთებულად ხმას გამოსცემენ ხოლმე და კიდეც ამაშია ჩვენი გალობის ტკბილად ხმოვანების საიდუმლო. ორივე წყაროდან ჩანს, რომ ნართაული ხმები გალობაში ფრაგმენტული სახით ჩნდება და არ გვხვდება საგალობლის თავიდან ბოლომდე უწყვეტის სახით. ეპისკოპოს სტეფანეს სანოტო ჩანაწერებში ნართაული ხმები გვხვდება არა ფრაგმენტული სახით, არამედ ისინი მთელი გალობის განმავლობაში ჟღერენ. ნართაულ ხმათა შესახებ არსებული ინფორმაციის შესაბამისობა უფრო მეტად ჩანს ფილიმო ქორიძის ჩანაწერებში დაცულ საგალობელში აქებდით უფალსა, სადაც ფრაგმენტული სახითა ოთხმიანობა და ხუთხმიანობა მოცემული. განვიხილოთ ეპისკოპოს სტეფანე ვასილ კარბელაშვილის არქივში დაცული სამზე მეთხმიანი საგალობლები. ოთხმიან საგალობლებში მთქმელი და მოძახილი უცვლელი სახით არის დატოვებული, ხოლო ბანი ორხმადაა წარმოდგენილი. ექვსხმიანობა კვერექსის სახით გვხვდება. აღნიშნულ ნიმუშებში პირველი ხმა უცვლელი სახითაა მოცემული და იგი პარტიტურაში პირველ ხაზზეა გამოწერილი, ხოლო მოძახილის და ბანის ხმა ორ და სამ ხმადაა მოცემული: თქმელი 2, ბანი 3. თქმელის ჯგუფში შემავალი ხმებიდან არც ერთი არ იმეორებს იგივე საგალობლის სამხმიან ნიმუში არსებულ მოძახილის პარტიას. ხმები მოძრაობენ ხან ერთმანეთის პარალელურად, ხანაც სარკისებურად. კვერექსებში ვხვდებით ქართკახურის საგალობლისთვის უჩვეულო ფაქტს – ხმების გადაჯვარედინებას.
ადგილი აქვს კიდევ ერთ თავისებურებას. როგორც ვიცით, ქართულ გალობაში ძირითადად საგალობლები სრულდება უნისონში, რაც ერთგვარად სამების ერთარსების სიმბოლოს წარმოადგენს. ასევე ჩვეულებრივი მოვლენაა კვინტური კადანსიც, როგორც საგალობელთა შიდა მუხლების სტრუქტურული დაბოლოება, ხოლო საგალობლის დამასრულებელ ჟღერადობად იგი იშვიათად გვხვდება. კარბელაშვილის არქივში დაცული 6-ხმიანი და 11-ხმიანი საგალობლები კი ხშირად სრულდება ოქტავაში, ან სამხმოვანებაში, რაც არატრადიციულია. ასევე გვხვდება კლასტერული ჟღერადობებიც. 11-ხმიანი კვერექსი გამოწერილია 10 სანოტო ხაზზე, სადაც მე-7 ხმა ორ ვარიანტადაა წარმოდგენილი. აღნიშნული ორი ვარიანტის ერთდროული ჟღერადობა არ ქმნის რაიმე განსაკუთრებულ დისონანს და უცნაურობას, ამიტომ აღნიშნული კვერექსი 11-ხმიანად ითვლება. მიუხედავად იმისა, რომ ამ კვერექსში მთქმელი თითქმის უცვლელი სახითაა მოცემული და იგი პარტიტურაში პირველ ხაზზეა გამოწერილი, რიგით მე-4 ხაზზე გამოწერილი ხმა პირველის ზემოთ ჟღერს. მოძახილი და ბანი რამდენიმე ხმითაა წარმოდგენილი. მოძახილის ჯგუფში 4, ხოლო ბანის ჯგუფში 6 ხმა ერთიანდება. ბანში 10 ხაზზე გამოწერილი ხმა ზევით ჟღერს, ხოლო 19 ხაზზე გამოწერილი ხმა ყველაზე დაბლა. საგალობლის დიაპაზონი 2 ოქტავას ცილდება. აღნიშნული საგალობელი ერთგვაროვანი გუნდისთვის უნდა ყოფილიყო განსაზღვრული. თქმელის ჯგუფის ხმები მსგავსად 6-ხმიანი ნიმუშებისა მოძრაობენ როგორც პარალელურად, ასევე სარკისებურად. ხვდება ხმების გადაჯვარედინებაც და სამხმოვანებაში დასრულებაც. ასევე ხშირია კლასტერული ჟღერადობები. მე-11 ხაზზე გამოწერილი ბანის ხმაში კი გამოწერილია მე-16-ედები, რაც ამ კილოს საგალობლისთვის ნაკლებად დამახასიათებელია. 3-მეთხმიან საგალობელთა შესახებ დაცული ცნობების და საგალობელთა ნიმუშების შედარების შედეგად გამოიკვეთა შემდეგი განმასხვავებელი თავისებურებები. ადგილი აქვს ხმების გადაჯვარედინებას, რაც არ ახასიათებს ქართულ კახურ გალობას. ხვდება ისეთი კადანსებიც, რომელიც სრულდება ოქტავაში ან სამხმოვანების ბგერებზე. ნართაული ხმები ჟღერს საგალობლის დასაწყისიდან ბოლომდე უწყვეტი სახით. ხვდება კლასტერული ჟღერადობები. კანონიკურ პირველ ხმას მუდმივად თან სდევს რეგისტრულად მასზე მაღალი ხმა. ბანის ხმაში გვხვდება მე-16-ედი გრძლიობის ნოტებით მოძრაობა, რაც ასევე არ არის დამახასიათებელი ქართულ კახური საგალობლებისთვის. მოძახილის ჯგუფის არც ერთ ხმაში არ მეორდება 3-ხმიანი ვარიანტის მოძახილის მელოდიური ფორმულა. ეპისკოპოს სტეფანე კარბელაშვილის პირად არქივში დაცული 3-მეთხმიანი საგალობლები განსხვავდება ტრადიციული 3-მეთხმიანი გალობისგან. მათში თავს იყრის ამ ტრადიციისთვის უცხო ელემენტები, რის გამოც ისინი ვერ ჩაითვლებიან ტრადიციული 3-მეთხმიანი გალობის ნიმუშებად. ისმის კითხვა: რატომ ჰქონდა ეპისკოპოს სტეფანეს საგალობელთათვის ხმების დამატების მცდელობა? როგორც უკვე აღნიშნე, იმ პერიოდში შეინიშნებოდა საგალობელთა ზემრავალხმიანობისკენ სწრაფვის ტენდენცია, რასაც მაშინდელ საზოგადოებაში არაერთგვაროვანი დამოკიდებულება მოჰყვა. საზოგადოების ნაწილი ამ პროცესის აუცილებლობაზე საუბრობდა, ხოლო ნაწილი ამ ტენდენციას ქართული გალობის შერყვნად მიიჩნევდა და იბრძოდა ქართულ საეკლესიო საგალობელთა სიწმინდის დასაცავად. აღსანიშნავია, რომ ის მოღვაწეები, რომლებიც საგალობელში ხმათა დამატებას ეწეოდნენ, ამ ფაქტს სწორედ იოანე ბატონიშვილთან და დავით მაჩაბელთან დაცული ცნობებით ამართლებდნენ და ტრადიციის გაგრძელებად მიაჩნდათ. თუმცა ამ პერიოდში გამრავალხმიანებისკენ სწრაფვის ტენდენცია განპირობებული იყო უფრო მეტად არა 6-ხმიანი გალობის ტრადიციის აღდგენის სურვილით, არამედ გარკვეული სიახლისკენ სწრაფვით. ქართული გალობის გადაკეთების აუცილებლობაზე საუბრობდა 1898 წლის ივერიის ბურცლებზე კორნელი მაღრაძე. ჩვენ საეკლესიო გალობას რომ შეკეთება სჭირდება, ამას ლაპარაკი არ უნდა, იმიტომ რომ დღეს სულ სხვა სიო მდაბერა. ჩვენი სმენა ევროპის ზეგავლენით განვითარდა და უფრო მეტ ჰარმონიას ითხოვს, ვიდრე ჩვენ ძველ სამხმოვან გალობაში მოიპოვება. საჭიროა ასეცავე აბჯრით შემოსოთ გალობას, როგორითაც ევროპულია შემოსილი. ესე იგი, კილო უნდა გადაკეთდეს 4 ხმაზე საგალობლად, ისეცავი ჰარმონიის დაცვით, როგორც ევროპულს აქვს. სერგო გორგაძე კი მუსიკალური განვითარების უმაღლეს საფეხურად თვლიდა სიმღერა საგალობლების 4 ხმაზე თქმას. საბედნიეროდ ტრადიციული გალობის დამცველიც მრავლად იყვნენ. ამ თვალსაზრისით აღსანიშნავია მიხეილ კავსაძის წერილები, რომელიც ჟურნალ „თეატრი და ცხოვრებაში“ იბეჭდებოდა. ჩვენს ბუნებით მეტად საამაყო მარგალიტებით სავსე სიმღერა საგალობლებს,
ათასნაირად ყორტნიან, ჯიჯგნიან, ასადავებენ, თავიანთებურად ასხვაფერებენ, უსპობენ ხალხურ გემოვნებას, ვითომ ყოვლა დუვარგის ალაზათიანებენ, ამშვენებენ, მუსიკის კანონებზე აწყობენ და ისეს თავაზობენ ჩვენს საზოგადოებას. საგალობელთათვის ხმათა დამატების ყოველი მცდელობა გარკვეულწილად აშორებდა მათ ტრადიციული გალობისგან. მაგალითად, ნიკოლოს კლენოვსკის მიერ შექმნილ ნიმუშებში აშკარად იგრძნობა ევროპული ჰარმონია. კლენოვსკისგან განსხვავებით, ზაქარია ფალიაშვილი ცდილობს შეინარჩუნოს ტრადიციული ჰარმონია, თუმცა მის მიერ შექმნილი ნიმუშები შერეული გუნდისთვისაა განსაზღვრული, რაც ასევე უცხოდ და არატრადიციულად ჟღერს. ალბათ სწორედ ამიტომ ეპისკოპოსი სტეფანე, როგორც ტრადიციული გალობის დამცველი, კრიტიკულად უდგებოდა ევროპული ჰარმონიისა და შესრულების ფორმებს, მაგრამ ხედავდა რა ამ ტენდენციის ზეგავლენას, თავადაც ცდილობდა 13-მეთხმიანი საგალობლების ისეთი სახის ნიმუშების შექმნას, სადაც შეძლების დაგვარად მეტად იქნებოდა დაცული ქართული მუსიკალური კანონზომიერებები. კერძოდ ამ ცდილობის ამსახველი უნდა იყოს მის არქივში დაცული 13-მეთხმიანი საგალობლების ნიმუშები, რომელიც ტრადიციული 13-მეთხმიანობის ნიმუშებს კი არ უნდა წარმოადგენდნენ, არამედ საგალობელთა ნიმუშებს, სადაც გამოვლინდა თავად ეპისკოპოს სტეფანე კარბულაშვილის საკომპოზიტორო ინიციატივა, რომელსაც ექსპერიმენტის სახე გააჩნია. ამის მიზეზი კი ქართული მუსიკალური ენისთვის უცხო ჰარმონიების ალტერნატივად ეროვნული ტრადიციული ჟღერადობის შენარჩუნება უნდა ყოფილიყო. გმადლობთ ყურადღებისთვის.